ფრაგმენტში მოვისმინეთ ბატონ თენგიზ ცერცვაძის პროგნოზი, რომელიც მან შარშან გააკეთა, რომ დაახლოებით წელიწადნახევრის შემდეგ უკვე დაიწყებოდა დაღმასვლა და ძალიან უცნაურია, რომ ეს პროგნოზი ემთხვევა მართლაც ერთი ერთში და როგორც ერთი წლის წინ, ისე დღესაც ჩვენ ბატონ თენგიზთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს კორონავირუსის ერთი წლის შეჯამებასთან დაკავშირებით და პირველ რიგში ამ თქვენს წინასწარ მეტყველებაზე მინდა გკითხოთ. ის დაღმასვლა, რომელიც დაემთხვა და მართლაც იწყება წელიწადნახევრის თავზე ნელ-ნელა, მაგრამ იწყება, ეს ფაქტია. ზუსტად ემთხვევა თქვენს პროგნოზს, ხო? თქვენთვის როგორი იყო მთელი ეს წელი? მოლოდინი გამართლდა, რასაც ელოდით, რომ ის იქნებოდა, თუ იყო თქვათ უფრო მეტი გადამეტება, თუ ეს პირველი პანიკა იყო, უფრო რთული პერიოდი, რაც თავიდან მქონდა? დიახ, როგორც ჩანს ჩემი პროგნოზი, რომელიც ერთი წლის წინ გავაკეთე, ახლოს არის, ნამდვილესთან არ ვიცი, ხლა რამდენად ზუსტად დაემთხვევა. ჯერ ერთი წელი გავიდა და კიდევ გვაქვს ნახევარი წელი, მე კვლავ რჩები იმაზრზე, რაც მაშინ გამოვთქვი, რომ სადღაც ზაფხულის ბოლოსთვის უნდა გვექნეს სიტუაციის სტაბილიზაცია ინფექციის გავრცელების დაბალ ნიშნულზე. დიახ. ხოლო მთლიანად პანდემიის დაძლევა ალბათ შესაძლებელი იქნება მას შემდეგ, რაც მოხდება მასობრივი ვაქცინაცია და ეს არ იქნება საკმარისი, როდესაც შეიქმნება ეფექტიანი პირდაპირი ანტივირუსული მოქმედების მედიკამენტი. იმიტომ რომ მარტო ვაქცინით პანდემიის სრული დამარცხება ვერ მოხდება. რიგი მიზეზების გამო, იმიტომ რომ მთელი მოსახლეობა არ იქნება აცრილი, მოხდება შტამების განახლება და კიდევ ბევრი რამე. სჭირდება მედიკამენტი ეფექტიანი და ვაქცინა. ვაქცინა უკვე არის, მედიკამენტზე მუშაობენ. ახლა ერთი წლის განმავლობაში რა გამოცდილება მივიღეთ და რა ვნახეთ? ძალიან დიდი უზარმაზარი გამოცდილება. ერთი ის, რომ დავრწმუნდით, რომ COVID პანდემია უდიდესი გამოწვევის წინაშე დააყენა მთელი მსოფლიო, მათ შორის საქართველოც, და ეს იყო ყველაზე სერიოზული ეპიდემია, პანდემია 21 საუკუნეში და ყველაზე სერიოზული მე-20 საუკუნეშიც, თუ არ ჩავთვლით ისპანკის პანდემია. ანუ ისპანკის შემდეგ ეს იყო ყველაზე დიდი გამოწვევა. მან ის უკვე დაემართა 100 მილიონზე მეტ ადამიანს და რაც ყველაზე მთავარია, იმსხვერპლა 2.5 მილიონზე მეტი ადამიანი. თავიდან სიკილობა იყო ძალიან მაღალი, შემდეგ შემცირდა, შემდეგ ოდნავ მოიმატა და დღეს დადგა 2.2%-ის ნიშნულზე. ეს ძალიან დიდი არ არის, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ ძალიან ფართო გავრცელებას ინფექციისთვის, ინფექციისას ძალიან დიდია. შემდეგი გამოცდილება, რაც მივიღეთ, ეს არის, რომ COVID-ი არ არის მხოლოდ რესპირაციული სისტემის, ანუ ფილტვების დაავადება, განსხვავებით სხვა რესპირაციული ინფექციებისგან, მაგალითად გრიპისგან და სხვა რესპირაციულისგან, ის არის ძალიან უცნაური, ძალიან არაპროგნოზირებადი დაავადება, ძალიან ვერაგი, რომელიც აზიანებს პრაქტიკულად ყველა ორგანოს და ორგანოთა სისტემას. არა მარტო ფილტვებს, არამედ გულს, სისხლს, თავისთვის შემდედებელ სისტემას, თირკმელს, ღვიძს და სხვა ყველას. ეს აუცილებლად იყო გასათვალისწინებელი ამ დაავადების მართვისას, კერძოდ განსხვავებით გრიპისგან, სადაც საკმარისია, რომ ერთმა ექიმმა მართოს ინფექცია, აქ აუცილებელი გახდა COVID-ის დროს, რომ პაციენტი ემართა მულტიდისციპლინურ ჯგუფს. ანუ პაციენტი ემართა არა მხოლოდ ინფექციონის ან რეანიმატოლოგს, არამედ გუნდს ექიმებისას, სადაც შევიდოდნენ ინფექციონისტი, კარდიოლოგი, პულმონოლოგი, ნევროპათოლოგი, კოაგულოლოგი, ენდოკრინოლოგი და სხვები. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. თუ დაავადებას აქვს ბევრი სამიზნე, აზიანებს ბევრ ორგანოებს, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, რომ ყველა სამიზნე გავაკონტროლოთ, გამოვავლინოთ დაზიანებები და უნკურნალოთ. ამ სირთულემ გამოიწვია ასეთი დანაკარგი, რაც მსოფლიოს აქვს, თუ ეს იყო უბრალოდ თავიდან, როდესაც გაურკვევლობაში ვიყავით და არ ვიცოდით, რომ რა სირთულეს ამ ქონდა საქმე? რა თქმა უნდა, თავიდან ვიცოდით, დანაკარგი ბევრად მეტი იყო, 14-20%-მდე ადიოდა სიკვდილობა. მაგრამ შემდეგაც ხომ დარჩა, დღეს როცა უკვე კარგად ვიცით, ყველაფერი 2.5%-ი მაინც არის სიკვდილობა. და ეს სწორედ განპირობებულია აი ესეთი მულტიორგანული დაზიანებით.
ძალიან ხშირად პაციენტები იღუპებიან ტრომბოემბოლიური გართულებით, ეგრეთ წოდებული ტრომბოემბოლიზმით, ეს ერთ-ერთი ყველაზე ხშირი და ყველაზე საშიში გართულება განსაკუთრებით ახალგაზრდებში, გარდაცვალების ძირითადი მასა მოდის ტრომბოემბოლიზმზე. იღუპებიან, ვთქვათ, დისტრეს სინდრომით, მიოკარდის ინფარქტით, ასე განსაჯეთ, ინსულტით. ძალიან ხშირი გართულებაა ეგრეთ წოდებული ციტოკინური შტორმი, რომელსაც სპეციალური მართვა ჭირდება, ბაქტერიული ინფექციები და სხვა. ძალიან კარგი ამბავი იყო ის, რომ ჩვენ საქართველოს ძალიან სწრაფად და ადეკვატურად მოახდინეთ ყველაფერ ამაზე რეაგირება და შეიქმნა საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ოპონენტები ასე არ თვლიან, რეალურად ასეა, რომ ქვეყანამ შექმნა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული COVID-ის საწინააღმდეგო სამსახური. რატომ ყველაზე წარმატებული? გატარდა ყველა ის ზომა ღონისძიება, რომელიც საშუალებას მიცემდა ქვეყანას, კარგად გამკლავებოდა პანდემიას და მინიმალური დანაკარგით, ანუ მინიმალური გარდაცვლილთა მინიმალური რაოდენობით გამკლავებოდა. როგორ მივახციეთ ამას? ჯერ ერთი, ჩვენ ადრე ავუღეთ ალღო ამ დაავადების თავისებურებას და ადრეულ სტადიაზე დავნერგეთ სტანდარტულ კურდალობასთან ერთად მთელი რიგი ინოვაციური მიდგომები და აი ესეთი მიზნობრივი გამოვლენა და მკურნალობა ცალკეული ორგანოების დაზიანების. ძალიან ადრე დავნერგეთ ჩვენ ფართო გამოყენება ანტიკოაგულაციური თერაპიის, აი ტრომბოემბოლიური გართულებების საწინააღმდეგოდ, ბაქტერიული ინფექციების მკურნალობა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ციტოკინური შტორმის მკურნალობა, რომელიც მანამდე საქართველოში დიაგნოსტიკაც კი არ ხდებოდა, ინტერლეიკინ 6 არის მთავარი მარკერი აქ ციტოკინურ შტორმში და ინტერლეიკინ 6-ის დიაგნოსტიკაც კი არ ხდებოდა ქვეყანაში. ძალიან სწრაფად მოახდინეთ ამის ორგანიზება, სწრაფად აუღეთ ალღო იმას, რომ ფილტვის დაზიანება შეიძლება მიმდინარეობდეს ორი ტიპის განსხვავებით, ვთქვათ, გრიპის და სხვა ინფექციური დაავადებებისგან, ეს არის L ტიპი და H ტიპი, და რომ L ტიპის დროს არ არის კარგი ინტუბაცია. ამიტომ ჩვენ შევეცადეთ მაქსიმალურად აგვეცილებია თავიდან არასაჭირო ინტუბაციების რაოდენობა და გვემართა ჟანგბადის მიწოდების სხვა მეთოდებით. მათ შორის ყველაზე ეფექტურია ეგრეთ წოდებული მაღალი წნევით, მაღალი ნაკადით ჟანგბადის მიწოდება, ეგრეთ წოდებული high flow. ეს მეთოდი, ეს პრინციპი საქართველოში COVID-ამდე არ იყო და ჩვენ უმოკლეს დროში მთავრობის მხარდაჭერით შევძელით, რომ ფართედ დაგვენერგა ეს მეთოდი. ყველაფერმა ამან საშუალება მოგცა, თავიდან აგვეცილებია არასაჭირო ინტუბაციები და გავედით სიკვდილობის ძალიან დაბალ პროცენტს. სხვათა შორის, მე მახსოვს თქვენი პროგნოზი, როდესაც მეორე ტალღა იწყებოდა, თქვენ ამბობდით ზუსტად ამას, რომ შეიძლება ინფექცირება იყოს ძალიან ბევრი, რასაც მოხდა შემოდგომაზე, მაგრამ მაქსიმალურად დაბალი იქნება სიკვდილობის მაჩვენებელი. და ეს ნამდვილად გამართლდა. დიახ, გამართლდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ პირობითად შეიძლება ორ ეტაპად გავყოთ ჩვენთან პანდემიის მიმდინარეობა. პირველი ეს იყო გაზაფხული და ზაფხული, როდესაც ძალიან კარგად იმუშავა სამთავრობო ვერტიკალმა, პრემიერ-მინისტრის და მისი გუნდის ხელმძღვანელობით, ჯანდაცვის სამინისტრომ და განსაკუთრებით დაავადებათა კონტროლის ცენტრმა, ბატონი ამირანის და ბატონი პატას ხელმძღვანელობით. და ამ დროს ყველა ამ სამსახურების დამსახურება იყო ის, რომ გაზაფხულ ზაფხულში ჩვენ პრაქტიკულად არ ქონია ეპიდემიის სერიოზული ტალღა, მინიმალური რაოდენობა, სულ 1000-მდე პაციენტი იყო და სულ 19 გარდაცვლილი. ანუ ყველა ქვეყანაზე უკეთესი, ვერც ერთმა ქვეყანამ ვერ შეძლო. ეს რაც ჩვენ შევძელით გაზაფხულ ზაფხულზე და ამან ძალიან ბევრი ოპონენტი, რომელმაც აუცილებლად რაღაცა წინამდებო უნდა თქვას, გვეუბნებოდა, რომ რატომ ქეთ, რასაჭირო იყო ეს გაზაფხულ-ზაფხულზე, თუ მე მაინც იქნებოდა შემოდგომაზე სერიოზული ტალღა. ნუ ეხლა ნონსენსია ამის ლაპარაკი, როგორ ეხლა სულ ერთია, თუ მარტო შემოდგომაზე დაგვეწყებოდა პრობლემები, თუ მთელი წელი გვექნებოდა პრობლემები. სხვა ქვეყნებს ჩვენს გარდა ყველას ორი დიდი პიკი ჰქონდათ გაზაფხულ-ზაფხულზე და შემოდგომაზე. ჩვენ მარტო შემოდგომაზე ჰქონდა. ამით დრო მოვიგეთ, საშუალება მოგვეცა, კარგად მოგვემზადებია ჯანდაცვის სექტორი. არ არის დასაბალი არავისთვის, რომ ჩვენი ჯანდაცვა
ზოგადად გაცილებით უფრო სუსტია ვიდრე ვთქვათ გერმანიის, ინგლისის, საფრანგეთის და ზოგადად განვითარებული ქვეყნების. ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, საჭირო მომზადება ამ ჯანდაცვის სექტორის და ჩვენ ძალიან დიდი დრო მოვიგეთ გაზაფხულ საფხულზე. შემდეგ როგორც ახლა თქვა პატამ დაუშვით ერთი შეცდომა, ქონდა ჩავარდა რომ ადრე ვირწმუნეთ რომ კოვიდმა ჩვენ უკვე გვერდია გვიარა და ეს სიტუაცია რაც ხონდა გაზაფხულ ზაფხულზე გაგრძელდებოდა მომავალშიც ეს იყო ჩვენი შეცდომა ყველას ერთად შესაბამისი სამსახურების და პირველ რიგში მოსახლეობის რომლებმაც ვირწმუნეთ ძალიან იოლად რომ გადაურჩით კოვიდის პანდემიას. გაიხსნა კურორტები, თქვენ გახსოვთ როგორი მობილობა იყო ზაფხულში, აჭარას სავსე იყო, მთის კურორტები სავსე იყო, ნიღბების სტარება შეწყვიტეს ადამიანებმა და აი ამან მოქცა ის, რაც მოქცა, ეს იყო პიკი მატება, კეთრი მატება ნოემბერში. დავიტოვოთ იმედი იმის, რომ ახლანდელი გახსნის დროს იგივე არ მოხდება და საზოგადოება მართლაც გაითვალისწინებს, რომ ჯერ კიდევ არ გადაულია კორონას და საჭიროა ისევ რეგულაციების დაცვა. ჩვენ კიდევ ბევრი შეკითხვა გვაქვს თქვენთან დარჩენილი, გვაინტერესებს თქვენთვის პირადად როგორი იყო ეს ერთი წელი, მაგრამ რეკლამაზე უნდა გავიდეთ ახლა ბატონ თენგიზ და რამდენიმე წუთში ისევ დავბრუნდებით და გავაგზავნებთ საუბარს ბატონ თენგიზ ცერცვაძესთან. ძალიან საინტერესო კითხვები გვაქვს დარჩენილი დროებით. იმედის დღე პირდაპირ ეთერში ბრუნდება, ჩვენ განვაგრძობთ საუბარს ბატონ თენგიზ ცერცვაძესთან ერთად. ვთქვით, შევაჯამოთ ის მძიმე ერთი წელი, რომელიც ჩვენს ქვეყანას და მთელ მსოფლიოს დაუდგა პანდემიასთან ერთად და ასევე რა თქმა უნდა ვცდილობთ რაღაცნაირად მომავლის თვალით გავიხედოთ მომავალში და გავარკვიოთ როგორი შეიძლება იყოს უახლოეს მომავალში ჩვენი ცხოვრება. ბატონ თენგიზ, მსოფლიოს მეცნიერების ერთ ნაწილს აქვს მოლოდინი იმისა, რომ შეიძლება ენდემურ ვირუსად, ეგრეთ წოდებულ სეზონურ ვირუსად გარდაიქმნას კორონავირუსი. ას ნიშნავს ეს, ნიშნავს რომ ნაკლები საფრთხის შემცველი იქნება ეს ვირუსი და არსაცავა. მოგახსენებთ ძალიან აქტუალური კითხვა დასვით. უბრალოდ ერთ წინადადებას ვიტყვი, წინა ნაწილში დასმული კითხვიდან, თუ როგორი იყო შედეგები საბოლოოდ, იყო ბევრი შემთხვევა, ძალა ქალთულობარკა იყო ბევრი შემთხვევა, მაგრამ ცოტა გარდაცვალება დიახ ასე იყო. მიუხედავად იმისა, რომ შემთხვევების რაოდენობით ერთ პერიოდი ლამის პირველადგზე ვიყავით, ამის მიუხედავად მთავარი მაჩვენებელი კლინიკური მართვის ამ კოვიდის ეს არის გარდაცვლთა პროცენტი, ანუ ყველა დადასტურებული შემთხვევიდან გარდაცვლთა პროცენტი. ჩვენ ყოველთვის ხონდა დაბალი, ჩვენ გვაქვს ეხლაც ორჯერ სამჯერ უფრო ნაკლები ვიდრე ევროპის განვითარებულ ქვეყნებს და ვიდრე ყველა ჩვენს მეზობელ ქვეყანას. ევროპაში 45 ქვეყანაზე დაბალი გარდაცვალების პროცენტი გვაქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა საბოლოო ჯამში ხლა არ ჩავშლით, წარმატებით უმკლავდება ჯერჯერობით რუსს. ახლა თქვენ კითხვაზე ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა, რომ არის ვარაუდი, რომ შეიძლება გადაიქცეს სეზონურ ვირუსად. დიახ, არის ამისი ალბათობა, რამე თუ კოვიდი არ გამოდგა ის ინფექცია, რომელიც გაჩნდებოდა და სწრაფად მოხდებოდა მისი ლოკალიზება, როგორც ეს მოხდა მის მონათესავე ვირუსების დროს, SARS-ის, MERS-ის, თუნდაც პრინველის გრიპის, ან სხვა ებოლას და სხვა დაავადებების დროს. ეს ესეთი ტენდენცია აქვს ამ ინფექციას, რომ ის ძალიან იოლად გადაედება ადამიანიდან ადამიანს, გავრცელებულია მთელ სოფლიოში და მისი მთლიანად აღბოფხვა სავარაუდოდ ვერ მოხერხდება, მაშინაც კი თუ გვექნება ვაქცინა და ეფექტიანი სამკურნალო მედიკამენტი. რა იქნება, როგორია მოლოდინი, რას ქვია გადაიქცევა სეზონურ ვირუსად? შორს რომ არ წავიდეთ, აი მოიყვან გრიპის ანალოგიას, ესე იგი. არ იქნება ასეთი დიდი პანდემია, არ იქნება წელიწადში 110 მილიონი ავადმყოფი და 2 მილიონი ნახევარი გარდაცვლილი, არამედ ცალკეულ ქვეყნებში, სხვადასხვა რეგიონებში, ცალკეულ სეზონებში იქნება შემთხვევების რაღაც გარკვეული რაოდენობა. მაგალითად, თუ საქართველოს წლის განმავლობაში ჰქონდა 270,000 შემთხვევა და 3,200 დაახლოებით გარდაცვლილი, არის მოლოდინი, რომ შემთხვევათა რიცხვი იქნეს იყოს 1 ან რამოდენიმე 1000. და გარდაცვლილთა რიცხვიც იყოს მინიმალური. ანუ დაახლოებით ისეთი სიტუაცია იყოს, როგორიც ჰქონდა გაზაფხულ ზაფხულზე. ეს რა თქმა უნდა თლათკარგი არ არის, ჯობდა რომ ეს პანდემია მთლიანად
დაძლეულიყო და კორონავირუსი გამქრალიყო, შესაძლო ასეც მოხდეს, ჯერ ჩვენ ვარაუდებზე ვლაპარაკობთ. დიახ და ერთ-ერთი ვარაუდი, რამაც რაზეც თქვათ ნაწილი ამყარებს იმედებს, არის ერთგვარი ეგრეთ წოდებული ნულოვანი COVID-ის სტრატეგიაც, რომელზეც საუბრობენ, თუმცა ამ თეორიასაც და ამოსაზრებასაც ხავს წინააღმდეგეებიც და მხარდამჭერებიც. ხლიანად გაქრება COVID-ი, როგორც ინფექცია დავიწყებას მიეცემა და მისი გამომწვევი სარსკოვი და მეორეა, რომ ის დარჩება სეზონურ ვირუსად, ვირუსულ ინფექციად, რომელიც იქნება, ვიმეორებ, როგორც მიჩვეული ვართ, რომ ზამთარ-გაზაფხულის სეზონში, შემოდგომა ზამთარში და მერე გაზაფხულზე, იყო ხშირი გრიპის შემთხვევები, მაგრამ ეს არ შეცვლის ჩვენს ცხოვრების წესს. ეს არ იქნება სახიფათო მოსახლეობისთვის, რამე თუ ჩვენ უკვე ვისწავლეთ ამ ინფექციის მართვა, გვექნება მედიკამენტები, აუცილებლად გვექნება, უკვე რამოდენიმე მედიკამენტი გადის გამოცდას და ისინი ძალიან იმედის მომცემია, გვექნება ვაქცინა და პრაქტიკულად შემთხვევები იქნება, მაგრამ სიკვდილობა იქნება მინიმალური. არავითარ შეზღუდვებს ის არ მოიტანს, არ იქნება საჭირო, ეკონომიკის რეცესია არ იქნება, ადამიანების შემოსავალი და ცხოვრების დონეზე ეს გავლენას არ მოახდენს. და ასე დრამატულად არ შეცვლის. არაფერი, ჩვეულებრივად, ჩვეულებრივი ცხოვრებით. და თქვენ რა ინფორმაცია გქონდათ, ბატონო თენგიზ? ცხოვრებით ვიცხოვრებთ, უბრალოდ ეს ინფექცია ჩვენს ცხოვრებაში იქნება დაახლოებით ისე როგორც გრიპი. და ვაქცინასთან დაკავშირებით თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, როდის შეიძლება რომ ეს ჩვენ თქვენი თქვათ უშუალო პრეროგატივა შეიძლება ეს არ არის, მაგრამ როდის შეიძლება რომ ვაქცინამ ასე თქვათ ჩვენი რეალობა კიდევ უფრო შეცვალოს უკეთესობისკენ და დააჩქაროს? სავარაუდოდ ამას დაშირდება რომ ვაქცინებული იყოს მოსახლეობის 60-65%. რატომ 60-65? იმიტომ რომ დაახლოებით 15%, ან 20% უკვე გადატანილი აქვს ეს ინფექცია და აი ეს 15% დაემატება იმ 65%-ს და მივიღებთ იმას, რომ ჩვენს ქვეყანაში 80% მოსახლეობის არის იმუნური. აქვს იმუნიტეტი, გვაქვს იმუნური ფენა 80%-იანი და ოფიციალური გათვლებით ითვლება, რომ თუ ქვეყანაში 80%-იანი იმუნური ფენა მოსახლეობის, მაშინ იქ პანდემია დამთავრებულია. აი ამის იმედი გვაქვს, თუ როდის იქნება ის სტრუქტურები, ვინც ამაზე პასუხისმგებელი არიან, გვპირდებიან, რომ ეს იქნება წლის ბოლომდე მასობრივი ვაქცინაცია დამთავრდება 60-65% მოსახლეობის. ნუ შეგვიყვან შეცდომაში და ნუ გაგვიჩენ სპეციფიკის, რომ თავდაპირველმა ვადებმა ვაქცინაციის დაწყების, რომელიც იგეგმებოდა თებერვლის ბოლოს, მარტის პირველ კვირაში, ოდნავ გადაიწია, სავარაუდოდ ერთი კვირით ან ორი კვირით. მარტში ვაქცინაცია აუცილებლად დაიწყება და შემდეგ ეტაპობრივად, იცით, აი დასაწყისმა დაიგვიანა ჩვენთან, მაგრამ საფუძველია ძალიან კარგი მომზადებული ჩვენს მთავრობას, ჯანდაცვისამის რო სხვადასხვა სტრუქტურებს, ძალიან ბევრ მომწოდებელთან აქვს კომუნიკაცია, კონტრაქტებია გაფორმებული, ფულის გადახდილია უკვე და როცა ვაქცინაცია ჩვენთან დაიწყება, ის არ შეჩერდება. ის ეტაპობრივად განვითარდება და წლის ბოლომდე გვექნება მოახერხებთ მოსახლეობის მასობრივ ვაქცინაციას. დიახ, თუმცა მიუხედავად ამისა, ნებისმიერ შემთხვევაში მაინც იარსებებს ადამიანებში შიში იმისა, რაც უკავშირდება აი ამ ერთ სიტყვას, რასაც ჰქვია რეინფიცირება. ეს საკითხი ისევ ბურუსით მოსულია და ძალიან ბევრი კითხვა არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით, აი როგორ რა შეგვიძლია დღესდღეობით გვითხრათ ამ დაკავშირებით. Я, როდესაც პაციენტი, რომელმაც გადაიტანა COVID ინფექცია, ხელმეორედ დასნებოდა COVID ინფექციით. მე ვთხოვდი მოსახლეობას, რომ ძალიან სერიოზულად ამას ნუ მოეკიდება და ნუ ექნება მოსახლეობას ამის სერიოზული შიში, რამე თუ აქა-იქ არის შეტყობინებები, რომ მეორედ დაემართა ვიღაცას ინფექცია უცხოეთშიც, ჩვენთანაც, მაგრამ ამ შემთხვევების რაოდენობა დიდი არ არის. შეტყობინების დონეზე სულ რამოდენიმე ათეული შემთხვევაა ასეთი, სულ რამოდენიმე ათეული, რომელიც ამბობს, რომ მე მეორედ დამემართა.
მაგრამ როდესაც გადამოწმდა ეს მათ შორის ლუგარითმში, არც ერთი შემთხვევა ჯერ დადასტურებული არ არის. Თქვენ მოისმინეთ ბატონი ამირანის და პატას არაერთი ინტერვიუ, რომ რამოდენიმე საეჭო შემთხვევა რეინფექციის შეისწავლება ლუგარითმში, მაგრამ ჯერ არც ერთი არ არის დადასტურებული. მაშ რატომ ამბობენ ისინი, რომ დაემართათ მეორედ? ლაბორატორიულ შეცდომას ხონდა ადგილი ან პირველად, ან მეორედ და სინამდვილეში ეს არ იყო რეინფექცია. ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ თუ ადამიანს განმეორებით გამოუვლინდება დაავადება, ეს ყოველთვის რეინფექცია არ არის. რეინფექცია არის მაშინ, რაი ბატონი ბიძინა კოლმეგოვი ამბობდა, რეინფექცია მაშინ არის, თუ დადასტურდება, რომ ჩვენ დავიფიცირდით განსხვავებული შტამით, მაშინ არის ლაპარაკი რეინფექციაზე. ხოლო თუ ჩვენ დაავადება მეორედ გამოგვაჩნდა კლინიკური ნიშნები და ლაბორატორიულ გამოკვლევით იგივე შტამი გამოვლინდა, რომელიც პირველი ინფიცირების დროს ჰქონდა, ეს რეინფექცია არ არის. ეს არის უბრალოდ ახალი მანიფესტირება ამ დაავადების, ანუ გამწვავება, რეციდივი ამ დაავადების. საქმე იმაშია, რომ ვირუსი ეგრეთ წოდებულ განკურნებულ პაციენტებში ყოველთვის მთლიანად არ ტოვებს ორგანიზმს. ის შესაძლოა კუჭ-ნაწლავის ტრაქტში და სხვაგან დარჩეს და შესაძლოა რაღაცა გარემოებების დროს გააქტიურდეს. როგორც წესი, ასეთი გააქტიურებული შემთხვევები მიდის გაცილებით უფრო იოლად, ვიდრე პირველი შემთხვევები. და აი, თუ ჩვენ დადასტურდება და ეს დადასტურება დღეს მხოლოდ ლუგარის ლაბორატორიაშია შესაძლებელი, რომ ჩვენ სხვა შტამით დავიფიცირდით, მხოლოდ მაშინ უნდა თქვათ რეინფექციაზე. ყოველ შემთხვევაში რეინფექციების შემთხვევები საქართველოში ან არ არის, ან ერთეულია და ამის შიში მოიქმნება და ამაზე ნუ გავამახვილებთ ყურადღება. ძალიან დიდი მადლობა იმედის დღის შეკითხვებს ბატონი თენგიზ ცერცვაძე პასუხობდა. ჩვენ შევეცადეთ, რომ შეგვიჯამებინა ის საკმაოდ რთული წელი, რომელიც გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ მსოფლიოსთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და იმედია, რომ ერთი წლის შემდეგ ჩვენ უკვე სხვა დროსასიამოვნო თემებით შევიკრიბებით ამ სტუდიაში და აღარ ვისაუბრებთ კორონავირუსზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. უგრმესი მადლობა.